ძვირფასო ტელემაყურებლებო, დადგა დრო, როდესაც მე ჩემი შალვა რამიშვილის შოუზეული ზღაპარი უნდა მოგიყვეთ. იყო და არა, იყო რა ბიძინაზე უკეთესი აიქნებოდა. იყო ერთი ბიძინა. ბიძინა მილიარდებს აკეთებდა და ჭერში აწყობდა. ერთხელ ბიძინამ უკაცრავად ბატონმა ბიძინამ ჭერიდან 4,102,872 ლარი და 25 თეთრი ჩამოიღო. სამცხარს მისცა და უთხრა: წადი და ამ ფულით კაბელები იყიდეთო. წავიდნენ ცხრები. იყიდეს კაბელი და უკან ბრუნდებოდნენ. უეცრად გზად ბომბორა ხადური შემოეყარა. ცხრებო, ვისი ხართო? კითხა ხადურამ. ბიძინასიო უპასუხეს ცხრებმა. ბიძინა რა კაციაო? კიდევ კითხა ხადურამ. ბიძინა ის კაცია, მილიარდებს რომ ჭერში აწყობს და ვინც მოპარავს, მიჯირყვნისო. და მიუჯეჩი კი ბაკლდება ფულიო, მაგრამ მიჯირყვნის მეშინიაო, თქვა ხადურამ და გაეცალა. განაგრძეს ცხრებმა გზა და სად იყო და სად არა, მათ გზად შემოეყარათ უზარმაზარი საშინელი ბელტი ყლაპია პრეზიდენტი. ცხრებო, ვისი ხართო? უპასუხა ამ საშინელმა ბელტი ყლაპია პრეზიდენტმა. შენ ვინ გეკითხება უნდ? უპასუხეს ცხრებმა და უდარდელას განაგრძეს გზა. მიდიან და უეცრად წინ შემოხვდათ. მზე ჭაბუკი ირაკლი ალასანია. ცხრებო, ვისი ხართო? ბიძინასიო, უპასუხეს ცხრებმა. არ მეშინია მე თქვენი ბიძინასიო, ჯარი მყავსო. უთხრა ცხრებს ალასანიამ და კაბელი გადასანსა. მოვიდნენ დაღონებული ცხრები სახლში. მიხვდა ბიძინა რაც ხდება, გააკეთა ანალიზი, ჩამოიღო ჭერიდან თავისი ხელით გამოთლილი დიდი პროკურორი და კაბელების საძებნელად გაეშურა. გზად ხადურა შემოხვდა. ხადურა, ჩემი კაბელები ხომ არ გინახავსო? არაო, აბა დაკრიჭე კბილებიო. დააკრიჭა ხადურამ კბილები. ცხვრის ჩიჩია კი გამოუჩნდა, მაგრამ ბიძინახო ცხვარს არ ეძებდა. ამიტომ განაგრძო ბიძინამ გზა და გზად შემოეყარა უზარმაზარი დაუნდობელი ბელტი ყლაპია პრეზიდენტი. იცოდეთ ბატონო ბიძინა, უთხრა უზარმაზარმა პრეზიდენტმა, მე კბილების დაკრეჭვის ვეტოს დამდები ვარო. რაც გინდა ისკენი მთავარია, შენ იმ კაბელების შემსვლელი არახარო, უპასუხა ბიძინამ და გზა განაგრძო. გზად მზე ჭაბუკი ალასანია შემოხვდა. ირაკლი, ჩემი კაბელები ხომ არ გინახავსო? არაო, უთხრა ირაკლი. ჩაგეკითხები ირაკლი, აბა დაკრიჭე კბილებიო, დაკრიჭეო. აუ, ჩემი კბილების დაკრიჭვა ნატოში ინტეგრაციას ხელს შეუშლის. კარგიო, მე შეგანახებ სიირსო. ჩაილაპარაკა ბიძინამ, ჩამოიღო ზურგზე გადებული პროკურორი და ჯირყვნა მზე ჭაბუკი. იქამდე ჯირყვნა, სანამ მზე ჭაბუკმა პირი არ გამოიღო და იქიდან ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელის წვერი გამოჩნდა. აგერ არის ჩემი კაბელებიო, მომეცი ამ წუთშიო, უთხრა ბიძინამ. არა შენიო მიუგო ირაკლიმ, ჩემია უარ დაუთმო ბიძინამ, არა უარც ირაკლი შეეპუა. მოკლედ, ჩვენ თვითფასო ტელემაყურებლებო, აქ შევწყვიტოთ ეს ზღაპარი. პატივი ვცეთ უდანაშაულობის პრეზუმციას, ხოლო ვისია ეს კაბელები, ამას სასამართლო გაარკვევს.